მოგესალმებით კიდევ ერთხელ გადაცემა ნაშუადღებს აგრძელებს პირდაპირ ეთერში მუშაობას. USAID-ის პროექტი მმართველობა განვითარებისათვის საქართველოში მეწარმე ქალთა საბჭოსთან ერთად 2019 წლის 27 მარტს რიგით მეხუთე ყოველწლიურ კონფერენციას გამართავს სახელწოდებით ქალის როლი ეკონომიკის ზრდასა და რეფორმების შემუშავებაში. კონფერენციაში წარმატებული ქალები მონაწილეობენ როგორც კერძო და საჯარო სექტორებიდან, ისე არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციებიდან. უფრო დაწვრილებით კონფერენციის შესახებ ჩვენი სტუმრები მოგვიყვებიან. ნათია მეფარიშვილი, მეწარმე ქალთა საბჭო საქართველოში, თავმჯდომარე და მაია ერისთავი, USAID-ის მმართველობა განვითარებისთვის, ადვოკატირებისა და ორგანიზაციული განვითარების კომპონენტის ხელმძღვანელი. მოგესალმებით, ქალბატონო ნათია, ქალბატონო მაია, ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან სტუდიაში მობრძანებისთვის. USAID-ის პროექტი მმართველობა განვითარებისთვის, მეწარმე ქალთა საბჭოსთან ერთად უკვე მეხუთე წელია მართავს კონფერენციას ქალები ეკონომიკის ზრდასა და რეფორმების შემუშავებისთვის, ქალების როლი. თუმცა სანამ წლევანდელ კონფერენციაზე და წლევანდელ თემატიკაზე და გამომსვლელებზე ვისაუბრებდეთ, საინტერესოა, როდიდან იღებს სათავეს ეს კონფერენცია და წლიდან წლამდე იზრდება თუ არა წარმატებული მეწარმე ქალთა რაოდენობა. ორივე აზრი არის ძალიან საინტერესო. მოგესალმებით, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა თქვენს არაჩვეულებრივ სტუდიაში მოწვევისთვის. მე ძალიან მოკლედ მოგიყვებით USAID-ის პროექტ მმართველობა განვითარების შესახებ. ეს გახლავთ 5-წლიანი პროექტი, რომლის მიზანი არის საქართველოს მთავრობასთან ერთად განვახორციელოთ ეკონომიკური მიმართულების რეფორმები და საჯარო და კერძო დიალოგის ხელშეწყობის მიზნით. ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება არის კერძო საჯარო სექტორს შორის დიალოგი და რეფორმების შემუშავების პროცესში სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობა და ჩვენ კერძოდ თანამშრომლობთ ბიზნეს ასოციაციებთან, მეწარმე ქალებთან და ვაძლიერებთ ახალგაზრდების უნარებს. სწორედ იმ მიზნით, რომ ქალები უფრო მეტი ქალი ჩართული იყო რეფორმების შემუშავების პროცესში, ჩვენ 2015 წელს განვახორციელეთ პირველი კონფერენცია, რომლის მიზანით დღესაც და მაშინაც იყო ქალის როლის გაძლიერება როგორც კერძო სექტორში, ასევე საჯარო სექტორში და არასამთავრობო სექტორშიც ასევე. პირველ წელს შედარებით ნაკლები ქალბატონი მონაწილეობდა კონფერენციაში, თუმცა წლების განმავლობაში ინტერესი იზრდებოდა და შარშან 2018 წელს იყო ყველაზე მასშტაბური, უკვე კონფერენცია მიიღო კვირეულის სახე და ჯამში 800 მეწარმე ქალბატონი იღებდა მონაწილეობას. დაეთმო ისეთ მნიშვნელოვან თემებს ეს დღეები, როგორიც არის ქალი ტექნიკურ მიმართულებებში, როგორიც არის ენერგეტიკა, ტრანსპორტ, ლოჯისტიკა, ქალი და ინოვაცია, ფინანსებთან წვდომა და რაც თავარია ქალის როლი მთავრობასა და კერძო სექტორში. წელს უკვე მეხუთედ ტარდება ეს კონფერენცია, გვექნება ორდღიანი, რომელიც მოიცავს თვითონ კონფერენციის დღეს და გვექნება ტრენინგების სერია, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო დღე, სახელწოდებით ქალები საუბრობენ, სადაც მეწარმე ქალები ერთმანეთს გაუზიარებენ თავიანთ გამოცდილებას, საქმიანობას და შეეძლებათ გაცვალონ, ასე ვთქვათ, თავიანთი აქტივობები და უკეთ შეუწყონ ხელი თავიანთ საქმიანობებს ასეთი კუთხით. ძალიან კარგი. ახსენეთ, რომ კონფერენციას კვირეულის სახეც კი ჰქონდა მიღებული, თუ არ ვცდები 2018 წელს. წელს 2019 წელს ტარდება 27 მარტს და 28 მარტს არის ქალები საუბრობენ. მოდი ნათია, გითხარი ამ ღონისძიებების შესახებ. ჯერ ვისაუბროთ 27 მარტს დაგეგმილ კონფერენციაზე, ვინ იღებს მონაწილეობას? პირველ რიგში კიდევ ერთხელ მოგესალმებით. განსაკუთრებით მიყვარს ეს სტუდია, უნდა ვაღიარო. იმიტომ რომ თქვენ პრაქტიკულად ყოველდღიურად მხარს უჭერთ მეწარმე ქალბატონებს, ეს ნამდვილად მნიშვნელოვანი მიზეზია. რაც შეეხება იმას თუ წლევანდელი თქვათ კონფერენცია რას მოიცავს, უფრო მეტად წელს 2 დღეა, ეს არის 27 და 28 მარტი, როგორც აღნიშნეთ. და მთავარი კომპონენტი რეალურად ზოგადად ამ კონფერენციის მანამდე მაია პრინციპში საკმაოდ დეტალურად ისაუბრა თუ როგორ და რანაირად განვითარდა და უკვე ის რომ მეხუთედ იმართება არის ისიც რომ ამ ღონისძიების მხარდამჭერები და რაც უპრეცედენტო არიან ხოლმე კერძო და საჯარო სექტორი პრაქტიკულად ერთად. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც თქვა ჩვენ გვინდა რომ მივახციოთ ასე ვთქვათ პირდაპირ დიალოგს თქვათ კერძოსა და საჯარო სექტორს შორის. მინდა აღვნიშნო რაც შეეხება გამომსვლელებს, ვფიქრობ რომ ძალიან საინტერესო იქნება, იმიტომ რომ ეს რაღაცა ერთგვარი განსხვავებული პლატფორმა შეიქმნა, იმიტომ რომ
მოდი ესე ვთქვათ, რიგით მეწარმე ქალს შეუძლია მისთვის საინტერესო თემატიკაზე პირდაპირ დაუსვას შეკითხვა, ვთქვათ, საჯარო სექტორის დონორ ორგანიზაციას და ვთქვათ, რაღაცა ამომწურავი პასუხი მიიღოს. ანუ ეს პლატფორმა ამის შესაძლებლობას იძლევა. რაც შეეხება თვითონ პროგრამის დღის წესრიგს, საკმაოდ ვრცელია და საკმაოდ ასე ვთქვათ, ყველა მიმართულებას მოიცავს და მთავარი აქცენტი არის, რომ პრაქტიკულად ჩვენ ვაჯამებთ გასულ 2018 წელს თუ რა გაკეთდა, რა ხელშეწყობა არსებობდა თქვათ მეწარმე ქალბატონებისთვის და ამავდროულად იძლევა საშუალებას ეს პლატფორმა რომ გავიგოთ თქვათ საომალოდ რა იგეგმება. 28 მარტი ნამდვილად განსხვავდება იმითი რომ პრაქტიკულად ესეთი ფორმატით რომ თქვათ ქალები საუბრობენ და პირდაპირი კომუნიკაცია შედგეს თქვათ უკვე კონკრეტულ სფეროში წარმატებული ქალი რომელიც მართავს ბიზნესს მასა და თქვათ იმ დავწყებ მეწარმეს შორის და გაუწიოს ხელშეწყობა თქვათ იგივე მენტორინგი იგივე თქვათ მხარდაჭერა და კონსულტაციები ესე არასდროს არ ყოფილა ეს იქნება 6 მიმართულება ფიქრობთ რომ ყველა საინტერესო იმიტომ რომ არის ლოჯისტიკაც არის ტურიზმი არის საგადასახადო ნაწილი არის ასევე სურსათის უნებლობა, რომელიც აღნიშნულოვანია, იმიტომ რომ ყველა ნებისმიერ მეწარმისთვის ეს საკმაოდ აქტუალური თემა, თუ რა პრინციპებზე უნდა გააკეთოს აქცენტი, მით უმეტეს, როდესაც თქვათ იგივე ექსპორტზე ფიქრობს, რომ თქვათ შემდგომ მოემზადოს იმისთვის, რომ თავისი პროდუქცია ქვეყნის გარეთ გაიტანოს და მე მინდა ისიც აღვნიშნო, რომ მაია ალბათ მე კიდე განვცემს ამას რომ რეალურად ჩვენ გვეძლება ხოლმე საშუალო ბოლო 3 წელია ეს რაც ხდება, როდესაც ჩვენ ვავლენთ ლიდერ ქალბატონებს სხვადასხვა სექტორში. ეს არის საჯარო სექტორი, არასამთავრობო და წელსაც მოხდება 27-ში აუცილებლად და თქვენ გაიგებთ ამას აუცილებლად თქვენი ეთერით მოხდება. ყოლება უკვე გამარჯვებულები, რაც მოიაზრება რომ მათი საქმიანობიდან გამომდინარე, რაც მოიცავს თელ წელს 2018 წელს ისინი გახდნენ ნომინანტები და ფიქრობ ნომინანტობა უკვე გამარჯვება. თუმცა გამოვავლენთ თვითონ ნომინაციაში ერთ გამარჯვებას. კონფერენცია არის ძალიან მასშტაბური. რამდენადაც ვიცით, საზოგადოებას მისასალმებელი სიტყვით მიმართავენ საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები და ასევე საქართველოს მთავრობის წარმომადგენლები. გვითხარით ვისელოდებით სტუმრად. ხო, მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენთვის პირადად ზოგადად ორგანიზაციისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ასევე USAID-ის პროექტებისთვის, რადგან ჩართულია საჯარო სექტორი გულისხმობ მუნიციპალურ მერიას. იმიტომ რომ ეს ერთგვარი, ვთქვათ, იგივე მნიშვნელოვანი ფაქტორია, რომ ყველაზე კარგად გაიგონ ის საჭიროებები და ამავდროულად ხალხს გააცნონ რა შესაძლებლობები არსებობს, რომ თქვათ გამოიყენონ მათი რესურსები. რაც შეეხება, ვთქვათ, იმას, რომ პარალელურად მიდის, ჩავთვალეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია ტრენინგებიც, რომელიც უზრუნველყოფილია ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის მიერ და ის მუდმივად მუშაობს, რომ რეალურად მხარი დაუჭიროს მეწარმეობის კუთხით დასაქმებულ ქალბატონებს, ან მათთვისაც სურვილი აქვს. და ამით იმის თქმა მინდა, რომ ზოგადად რაც უფრო მეტი სხვადასხვა, რაც თქვენ აღნიშნეთ, ხო, იგივე საჯარო სექტორიდან ჩართულობა ხდება, მით უფრო მეტად ხდება იმ ხმის და მოთხოვნების და ინტერესების და ინიციატივების მიწვედა. რაც დღის წესრიგს საკმაოდ შთამბეჭდავია და არ ვიცი მე მგონი ახლა რომ ჩამოთვალოთ საკმაოდ დიდი სია ხო ამ კუთხით მოიცავს იგივე ძირითადად იქნებიან საჯარო სექტორიდან მაღალ პოზიციებზე ვინც არიან ქალბატონები რადგან ეს მნიშვნელოვანია ერთგვარი წახაქვე ამ 5 წლის განმავლობაში კონფერენცია არის ორ ნაწილად გაყოფილი. პირველ ნაწილში ყავს ქალბატონები მთავრობიდან, მეორე ნაწილში ქალბატონები კერძო სექტორიდან, რომლებიც მიმართავენ თავიანთი ისტორიების დამსწრე საზოგადოებას, რაც мотиваციის ამაღლების მიზნით არის წარმოდგენილი. ასევე ერთ კომპონენტს დავუმატებ, ასევე ძალიან მნიშვნელოვანს, ეს არის გამოფენა გაყიდვა, რომელიც ამ წლების განმავლობაში ქალთა პროდუქციის ჰქონდა. წელს ცოტა შევცვალეთ ფორმატი და წლევანდელი გამოფენა იქნება განკუთვნილი ქალი მეწარმეებისთვის, რომლებიც სერვისს თავაზობენ თავიანთ მომხმარებელს. ეს არის მაგალითად იურიდიული კომპანიის მომსახურება, ბუღალტრული, ღონისძიების ორგანიზატორი ორგანიზაციები, ტურიზმი და ასე შემდეგ. და რამდენადაც ვიცით, ტრენინგიც ჩატარდება. კი. ტრენინგი აუცილებლად ჩატარდება დღის მეორე ნახევარში კონფერენციაში. ნათია, მაია, ჩვენ ვისაუბრეთ და კონფერენციაზე მონაწილეები ერთმანეთს უზიარებენ თავიანთ გამოცდილებას, ხდება ინფორმაციის გაცვლა. თუმცა ფაქტია, რომ ამ საუბრისას გამოცდილების გაზიარებისას ის პრობლემებიც იკვეთება, რა პრობლემებსაც
დღეს მეწარმე ქალი აწყდება. Am პრობლემების ანალიზი შემდეგ ხდება თუ ამას უბრალოდ რაღაც რეკომენდაციული ხასიათი აქვს, იდგმება რაღაც კონკრეტული ნაბიჯები გამოვლენილი პრობლემების აღმოსაფხრელად. და რა არის ძირითადი პრობლემები, რას ხდება ესეც გავცე პასუხი თქვენ აუდიტორიას გამოცდილება ორივე ძალიან კომპეტენტურია ხართ, ამიტომ პრაქტიკულად გამოვლენილი და ანალიზი ნამდვილად გაკეთებულია იგივე ჩვენს მიერ, იგივე ჩვენი მსგავსი ორგანიზაციების მიერ და ამავდროულად მუდმივად ამაზე მუშაობს დონორი ორგანიზაციები, ეს არის პირველ რიგში ფინანსებზე წვდომა. თუმცა ამასთან პარალელურად არანაკლებ მნიშვნელოვანია სამეწარმე უნარების გაღრმავება, იმიტომ რომ რიგ შემთხვევაში ხდება ხოლმე, რომ არის სხვადასხვა გრანტი სამეწარმეო კუთხით, თუმცა მათი უნარები, თქვათ, არ აკმაყოფილებს იმას, რომ პროექტი შეავსონ და შემდეგ თქვათ ამას რაღაცა მხოლოდ იდეა არ არის, რეალურად ამ idეის სწორედ გადმოტანა მოხდეს, ასე ვთქვათ, პროექტის სახე მიეცეს ამას. ეს არის ერთ-ერთი. თუმცა რაც შეეხება რამდენად ეფექტურია ეს ჩვენი რეაგირება და თქვათ ეს მონაცემები, ამაზეც გეტყოდით, რომ მე პირადად დღემდე და მე ვიცი, რომ ბევრს თქვათ იგივე ქალების მიმართულებით ვინც მუშაობს ორგანიზაციას, გვაქვს ესეთი სურვილი და ეს საჭიროებას მოაქვს, რომ საჭირო რომ არსებობდეს, გქონდეს მეწარმე ქალთა რეესტრი, რომელიც რეალურად ჩვენ არ გაგვაჩნია. ანუ ჩვენ ვსარგებლობთ იმ მონაცემებით, რომელიც ჩვენ წლების განმავლობაში მაგალითად ჩვენ ორგანიზაციას დაუგროვდა სხვადასხვა ღონისძიებებიდან. შემდეგ ხდება რა თქვენი დახმარებით, ანალოგიურად სხვადასხვა მედია საშუალებების დახმარებით, ვცდილობთ რომ ყველას მივაწვდით, თუმცა რა თქმა უნდა, როდესაც თუ იარსებებს და ნუ იმედი მაქვს, რომ ეს იარსებებს მეწარმე ქალთა რეესტრი, რომელიც მოიცავს, რომ ეს ქალები პრაქტიკულად თვითონვე უნდა იყვნენ დამფუძნებლები და თვითონვე მართავდნენ, ეს სრულფასოვნად ამას ნიშნავს მეწარმე ქალთა რეესტრი, მაშინ ალბათ ბევრი რამე უფრო გამარტივდება და იგივე დონორებთან მიმართებაში სხვადასხვა პროექტების განხორციელების და გრანტების საუბარიც ბევრად, ანუ სურათი ნათელია, ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით. დღეს არსებობს ნამდვილად რეესტრი, თუმცა ეს არის დასაქმებულ ქალთა რეესტრი, ანუ პრაქტიკულად რამდენი პროცენტი ქალია დასაქმებული სხვადასხვა. საინტერესოა სტატისტიკურად ბოლო წლების განმავლობაში თუ არის ქალების მეწარმე ქალთა რაოდენობის ზრდა მაგალითად. თითქოს მე გეტყვით, რომ არის ზრდა და თან ესეთი კარგი სურათია, ტენდენცია ნამდვილად კარგია, თუმცა ძირითადად ესენი არიან სტარტაპერები. ანუ რომელ დარგებში თუ გამოყოფთ? ჩვენ აი იგივე ბევრჯერ გვისაუბრია, რომ ძალიან ესეთი მკაფიო გახდა ის, რომ ქალები ირჩევენ უფრო უკვე არატრადიციულ დარგებს, აი მაგალითად მეღვინეობა, მეფუტკრეობა, რომელიც ნაკლებად იყო ხოლმე ესე ქალი ჩართული სოფლის მეურნეობის კუთხით, საკმაოდ ბევრი. ჩვენთან ძალიან ხშირად არიან სტუმრები. და სხვა შეიძლება აი ზუსტად ეს გამოფენაც მაიამ რაზეც ისაუბრა სერვისის მიმართულებით, რომ გადავწყვიტეთ, ხდება ის, რომ სტარტაპი რეალურად ვიცით, რომ საკმაოდ ისეთი სათუთი თემა, ანუ მას ჭირდება, რომ მინიმუმ 2 წელი გაიაროს, რომ შემდეგ თქვათ განვითარებაზე იყოს საუბარი. რაც შეეხება მომსახურების სფეროს, აქ ქალები უფრო, ასე ვთქვათ, მყარად დგანან და ნუ ნაკლებად არიან, თქვათ, მიკრომეწარმეები, უფრო წარმოდგენილები არიან, თქვათ, ნუ საშუალო მიმართულებით მაინც. ხა ამას რატო უსვავ ხას, რომ ნათელია ის სურათიც, რომ ჩვენ, ასე ვთქვათ, მსხვილ კომპანიებს ნაკლებად წარმოადგენენ ქალები. ანუ ძირითადად ქალები არიან წარმოდგენილი როგორც მიკრო და საშუალო მეწარმეობის კუთხით. გასაგებია, ქალბატონო მაია, რა სპეციფიკურ პრობლემებს აწყდებიან მეწარმე ქალები ბიზნესის წარმოებისას? USAID-ს ხომ არ აქვს ჩატარებული რამე კვლევები? ჩვენი პროექტის ფარგლებში ესეთ სახის კვლევა არ ჩატარებულა, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი აქტივობა დავგეგმეთ წელსაც და რამდენიმე წლის წინათ, სადაც გადავწყვიტეთ, რომ გავსულიყავით რეგიონებში, სადაც შეირჩა პირველი რეგიონი, სადაც ჩვენი პროექტის ფარგლებში განხორციელდა პროექტი, იყო შიდა ქართლის რეგიონი, სადაც მოვიცავით როგორც გორი ასევე მიმდებარე სოფლები, შეირჩა რამდენიმე 30-მდე ბენეფიციარი და იმდენად წარმატებული იყო მათთან თანამშრომლობა, ესე ვთქვათ, და ამ უნარების გაძლიერების მიმართულებით მუშაობა, რომ წელს უკვე იმერეთის რეგიონში ჩავატარეთ ანალოგიური პროექტი, იქ უკვე 70 ბენეფიციარი ყავდა და აი ჩვენი სტატისტიკური მონაცემებით უკვე რეგიონის მიმართულებით, ჩემი აზრით პირველ რიგში არის მაინც უნარების შეძენა, რადგან ფინანსებთან წვდომასთან ერთად თუ არ გაქვს ის უნარი, რომელიც ამ ფინანსებს სწორედ გამოგაყენებინებს, ალბათ არასწორი იქნებოდა ამ თანხების ათვისებას.
ამიტომ მე მაინც გამოვყოფთ უნარებს, ინფორმაციასთან წვდომა არის ასევე მნიშვნელოვანი, რაც რეგიონი შედარებით მოწყვეტილია ვიდრე ცენტრალური უბნები და თბილისი და შემდეგი მაინც ფინანსებთან წვდომა არის ის ბარიერი, რომელიც უშლის ქალ მეწარმეებს წაწევას და განვითარებას. ნათია, თქვენ ძალიან ბევრს აკეთებთ იმისთვის, რომ გაიზარდოს ქალების როლი და მათი აქტიური მონაწილეობა საზოგადოებრივ ცხოვრებაში. ამიტომ საინტერესოა სწორედ თქვენი აზრი, რა მნიშვნელობა აქვს, რა მიზანი აქვს ამ კონფერენციას, რა დადებით გავლენას ახდენს ეს წამახალისებელი ღონისძიებები ქალებზე. იცით რა, მე გეტყოდით, რომ შედეგობრივად ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხშირ შემთხვევაში ეს კონფერენცია ძალიან ხელს უწყობს საომავლო თანამშრომლობას, იმიტომ რომ ეს ადამიანები ერთმანეთის თავიანთ საქმიანობას აცნობენ ერთმანეთს. ამასთან ერთად არანაკლებ მნიშვნელოვანია, რომ პრაქტიკულად ხდება სხვადასხვა ინიციატივების გაჟღერება და თან სტიმული. იმიტომ რომ იგივე საჯარო სექტორის წარმოადგენელი, როდესაც საუბრობს კონკრეტულ მიღწევაზე, თუ ეს იქნება კერძო სექტორი, რეალურად ძალიან დიდი мотиваცია ხდება სხვა ქალბატონებისთვის. თუ არის სტარტაპერი, ცდილობს რომ უფრო გადავითაროს და იწყებს ძებნას, თქვა ძიებას, თქვა ფინანსების მოძიებას და ზოგადად ამ შემთხვევაში ერთ-ერთი ფაქტორი არის ხოლმე საბანკო სექტორი, ესე ვიტყოდი მოკლედ, რომელიც არის რესურსი, თუმცა ამ რესურსის ათვისებას შეიძლება აითვისო, მაგრამ არის უამრავი რისკი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ ქალების ურთიერთობა, თანამშრომლობა, მოდი ესე ვთქვათ, ნეტვორკინგი, რომელიც პრაქტიკულად მათ იცავს სხვადასხვა შეცდომებისგან. ანუ წინასწარ თავს იზღვევენ, მოდი ესე ვთქვათ, იმ რაღაცა ფატალური მომენტებისგან, რაც შეიძლება ვთქვათ, რისკებს მოიცავდეს ესა თუ ის ბიზნესი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამის გარდა მე გეტყოდით კიდევ ესეთ რაღაცასაც, რომ ის რომ დღეს ჩვენ რეალურად დავიწყეთ საუბარი ქალ მეწარმეებზე და აქ ხშირად არის ხოლმე რამდენჯერმე გამიგია რომ ქალი მეწარმე ნიშნავს ქალის სახლიდან გაყვანას. რა თქმა უნდა ესე არ არის, ხო? ამაზეც უკვე გახსნილად საუბარი თავისთავად რომ მაინც აკეთებს ქალი ამ ფუნქციას, ასე ვთქვათ, იტვირთა საქმიანობს კომერციული მიმართულებით, ეკონომიკური საქმიანობით და მოდი ვთქვათ, მას ჰქონდეს უფრო მეტი უნარები იმისთვის, რომ უფრო მეტად წარმატებული იყოს ის თავისი იდეა და წამოწყება. პრაქტიკულად ყველა ეს ადამიანი, აი მაგალითად წელს კონფერენციაზე ძალიან დიდი მოთხოვნა იყო რეგისტრაციის კუთხით, თუმცა სადღაც ალბათ 500-მდე ქალი მოხვდება. მინდა გითხრათ, რომ ყველა ერთმანეთისთვის არის სტიმული. ეს არის გამოცდილების გაზიარება და მთელი ეს 2 დღე პრაქტიკულად მათ აქვთ ამის სრული საშუალება, რომ ერთმანეთი გაიცნონ და შედეგი გვაქვს ძალიან საინტერესო ხოლმე. ქალი ცდილობს, თქვათ, იყოს დამკვეთი ისევ ქალი მეწარმის და ესაც კარგია ერთის მხრივ. სოლიდარობის ფაქტორი. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ნათია, ქალბატონო მაია, ჩვენ ხვალ 27 მარტს მივადევნებთ თვალს კონფერენციის მსვლელობას. ხშირად ჩავერთვებით პირდაპირ ეთერში და გაჩვენებთ იქ მიმდინარე მოვლენებს, ასევე გავიგებთ ვინ იქნება გამარჯვებულები. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ ნათია მეფარიშვილი, მეწარმე ქალთა საბჭო საქართველოში, თავმჯდომარე და მაია ერისთავი, USAID-ის პროექტი მმართველობა განვითარებისათვის, ადვოკატირებისა და ორგანიზაციული განვითარების კომპონენტის ხელმძღვანელი.